მოგესალმებით. წახნაგები ეთერშია. დღეს ჩვენი წახნაგები ქართულად იქნება. ჩემი მაყურებელი ალბათ უკვე მიეჩვია ასეთ პერფორმანსებს, თუ შეიძლება ვთქვა, ხან რუსული, ხან ქართული, მაგრამ ასეა ცხოვრება. ყველაფრისთვის უნდა იყოს მზად, ალბათ. დღევანდელი ჩემი სტუმარი არის ძალიან ცნობილი კინომსახიობი, თეატრალური, თეატრის მსახიობი და ბოლო დროს საერთოდ არაორდინალურ საქმეს და არაორდინალურად დაიწყო სხვა რაღაცეებზე მუშაობა და აი უფრო მეტად დღეს ჩვენ ალბათ ვილაპარაკებთ არა მარტო თეატრალურ მოღვაწეობაზე, ან ფილმებზე მუშაობაზე, არამედ იმ საქმიანობაზე, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო მაგამ. ისე კარგად დაიწყო ეს ახალი საქმე და ისე მიიღო ახლოს თავისთან, რომ მე მგონი, რომ ეს ახალი აღმოჩენა იქნება მაკას უფრო, აი მაკას ხელოვნების გაგრძელება, ასე მგონია. ალბათ მოეწონა ძალიან. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის მაკა შალიკაშვილი და ძალიან მიხარია, რომ მოვიდა, გვეწვია ჩვენ რადიო ჯაკოს, იმიტომ რომ ვიცი მაკა ძალიან დაკავებული ადამიანია და დრო აქვს ისე გამოწერილი პატარ-პატარა იმეებით, იმითი პერერივებით, ასე ქართულად, რუსულად რო ვთქვათ. ეს მაკა შალიკაშვილი მოვიდა ჩემ გადაცემაში, რომელსაც ჰქვია წახნაგები და მე ახლა ნახავ რანაირი წახნაგები აქვს მაკას და რა შეიძლება კიდე ახალი წახნაგი აღმოვაჩინოთ მაკას ხელოვნებაში და ან სხვა სფეროში. მოგესალმები მაგა, მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან, ჩვენთან. მე ცოტა ხნის წინ დავესწარი მამა ადამის პერფორმანსის პრეზენტაციას და გაუგნებელი დავჭი თვითონ მამა ადამის ნაწარმოებებით და თვითონ იმ სტილით, როგორი იყო დადგმული ეს პერფორმანსი. და ძალიან მომეწონა ის სტილი და ისეთი გადმოცემა ნაწარმოების, როგორი თქვენ გააკეთეთ. აი შევიდეთ ჯერ ასე ეთერში ამ მოგონებით, გახსენებით და მერე სხვა რამეებზე ვილაპარაკოთ. ესე იგი, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ჩემი მოწვევისთვის. ძალიან მიყვარს თქვენი რადიო, ძალიან დიდი ხანია მეგობრობ, ასე ვთქვათ, თქვენს არაჩეულებრივ მეუღლესთან და ჩვენს გადაცემაში ძალიან ყველა გადაცემაში ფიგურირებს ჯამლეთი. ბევრჯერ და ხშირად ყოფილა ბატონი ჯამლეთი და არის არაჩეულებრივად ძალიან საყვარელი რესპონდენტი. იმედია, რომ მე დღეს, ესე ვთქვათ, ძალიან კარგ პარტნიორობას გაგიწევთ თქვენს. ხო, მიუხედავად მართლა ყველაფრისა, იმ რაღაცა დაკავებულობისა, იმ რაღაცა ძალიან უდროობისა ამ ქალაქში, და დამიხარია, რომ ბოლოს და ბოლოს მოვახერხეთ და შევხვდით ამ თქვენს არაჩეულებრივ გადაცემაში. ეხლა რაც შეეხება თქვენს, ასე ვთქვათ, გადაცემის, ძალიან მომწონს რა სახელწოდების გადაცემაშიც მოხვდი წახნაგები, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ძალიან ესეთი დავამატებდი რთულ წახნაგოვანი ადამიანი და ჩემი ცხოვრება რაღაცა ესეთია, ძალიან მრავალ წახნაგოვანი, კი, ნამდვილად. და რა შეეხება, ესე იგი, მე ვარ უფრო დრამის მსახიობი, რომელიც, ასე ვთქვათ, კინო როლებით გახდა ცნობილი უფრო მეტად. ესე იგი, შენ მოღვაწეობა დაიწყო ჯერ კინოში, ხო? არა, რა თქმა უნდა, თეატრში. რა თქმა უნდა, თეატრში. მე მყავდა ძალიან კარგი პედაგოგი, არაჩეულებრივი შალვა გაწერელია, ჯგუფში მოხვდი და შემდგომში უკვე ჩემი ცხოვრება ესე თეატრი. შემდეგ იყო ტელევიზია ჩემს ცხოვრებაში. ტელევიზია როგორ შენ ხო? აი ესე ვიყავი წამყვანი, შეთავაზება მივიღე. რომელ არხზე? მაგრამ ზეზე იყო ეს გადაცემა, სადაც შემონთავაზეს და მე წავედი ამ გადაცემაში. რა თქმა უნდა, მსახიობისთვის ძალიან კარგია, ძალიან საინტერესოა მისთვის, მის ცხოვრებაში რაღაც ეტაპზე, და მე რო უკვე ვგრძნობდი, რომ ეს უბრალოდ ვიგრძენი, რომ ჩემს მისამართი დასმული კითხვები იყო უკვე, რა ხდება ტელევიზიაში, რამე ახალი პროექტი ხომ არ არის, რამე ახალ გადაცემაში წავყვანთ ხომ არ გიხილავთ. პრინციპში ძალიან კარგი და სასიამოვნო კითხვებმა ძალიან მიხვდი, რომ
ძალიან გამახიზიანა და მივხვდი რომ მე მინდა რომ მკითხონ რა ხდება თეატრში, რა ხდება რამდენ ახალ როლზე მუშაობთ თუ არა და აი ესე უცებ აბსოლუტურად მივხვდი რომ ამ ყველაფერს თუ არ დაანები თავი და იმ საქმით თუ არ გადახვედ დაიწყე რაც შენია, რასაც გრძნობ რომ აუცილებლად უნდა აკეთო და მოკლედ წავედი ასე ჩემი ძალიან საყვარელი ადამიანების რა თქმა უნდა დახმარებით, იმიტომ რომ ერთია სურვილი, მეორეა შენი დიდი მონდომები, მაგრამ ამაში აუცილებლად უნდა აი რაღაცა დაგიდგეს ადამიანი და ის საჭირო ადამიანი, რომელმაც შენთან ერთად იქნება. კი, და ასე ვთქვათ, მე ვთხარი ძალიან არა თეატრში, თეატრის გარეშე მეცხოვრება არ შემიძლია და მოკეთ აღმოჩნდი ასე რუს ესა გორის თეატრში. გორის თეატრში. კი, გორის თეატრში. აი სრულიად შემთხვევით. ზედან გორის თეატრში. კი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვთამაშობდი აქ საკმაოდ ბევრგან, საკმაოდ კარგ თეატრებში, გადასარევ და არაჩვეულებრივ რეჟისორებთან და აღმოჩნდი ესე გორის თეატრში და აი შემიძლია გორის თეატრზე აი მთელი ჩემი შეგნებული ასე ვთქვათ ცხოვრება, ცხოვრების რაღაც ეტაპი ვატარებ გორის თეატრში და მე ძალიან ბედნიერი ვიტყვი, არის არაჩვეულებრივი თეატრია, არაჩვეულებრივი დასია, ძალიან მომწონს, ძალიან შემიყვარდა, შემიყვარა და ძალიან შევიყვარე, აი რაღაც ერთი ეს ხო ეს ხდება. იქ უფრო თავისუფლად გრძნობდი თავს? არა, მე საერთოდ ვარ ყველგან თავისუფლად გრძნობ თავს. მოდი აქედან და ვიცხოთ, იმიტომ რომ მე მიყვარს და აი გორის თეატრში რომ მივედი და მე გადავალ აუცილებლად მამა ადამის ასე ვთქვათ პერფორმანსებზე და აქედან ვისაუბრებ კიდე თეატრზე და აი შენობაზე, მე მივხვდი რომ აი თეატრი მიყვარს, სადაც არ უნდა იდგეს ეს შენობა, რომელ ქალაქშიც არ უნდა იდგეს, რომელ პერიფერზე, რომელ სოფელში, სადაც არ უნდა იყოს, აი შენობა იმდენად მიყვარს, იმდენად მიყვარს იქ სიტუაცია, იქ არსებული ატმოსფერო, იქ ურთიერთობები, აი ეს ტექნიკური პერსონალიც დადის, ჩვენი კოსტიუმების ჩამწვი, აი რომ მიხვალ, აი უკვე ატმოსფერო თეატრში რომ შეგხვდება ვიღაც, რომელიღაცა მსახიობი, რომელიც ზის, გამარჯობა რო ეტყვი და შედი, აი მორჩა, იქ არის ბედნიერება, იქ უკვე ყველაფერზე ჩვენ ყველაფერზე ვსაუბრობთ, იქ აბსოლუტურად ყველანაირ ადამიანურ ურთიერთობაზე, პოლიტიკურ თუ რაღაც მოვლენაზე, მაგრამ იქედან დანახული ცხოვრება არის ჩემთვის, აი თეატრიდან აი იმიტომ რომ შეიძლება აი სახლში ერთი და რაღაცა მოვლენა მოხდა, გავარჩიეთ, მაგრამ აი მივედი თეატრში და იქ უკვე რაღაცა სხვანაირად ხდება ეს ყველაფერი და თეატრი არის ბედნიერება. არა რეალური სამყარო გიყვარს, ესე იგი. Ну, არა რეალური სამყარო, ესე გამოდის, ხო? არა. არა რეალური სამყარო, არ არის თეატრი ძალიან რეალური სამყაროა. შენთვის ვამბობ. დიახ. არა, მე მიყვარს იქიდან დანახული ცხოვრება, თეატრიდან დანახული ცხოვრება და საკმაოდ როგორია იქიდან დანახული ცხოვრება? ცოტა უფრო შელამაზებული. ვიდრე არის, რა თქმა უნდა, და მე მიყვარს ძალიან თეატრი, მე აი ასე გამზარდა და მე მიეკუთვნები იმ მსახიობებს, რომელიც გაზარდეს, რომ თეატრი ეს არის ტაძარი. თეატრი არის მორალი. სპექტაკლში, რომელშიც შენ თამაშობ და ის პიესა, რომელშიც თამაშობ, აუცილებლად უნდა ემსახურებოდეს სიკეთეს, ბედნიერებას, ყველანაირ ცხოვრების სიტუაციებს და აუცილებლად ეს თუ არ ემსახურება ის სიმართლეს და თუ არ ემსახ, თუ არ არის მასში აი ეს ცნებები დაცული და თუ არ ითქმის და ისმის ნამდვილი ნაღდი სიტყვა, ჩემთვის ის თეატრი არ არის. მაგა ხო არის თეატრი, სპექტაკლები კლასიკურები და
თანამედროვე. კი. აი ეს თანამედროვე და კლასიკურები, კლასიკური სპექტაკლები, რანაირად ერთმანეთს ეთავს შეეთავსებიან, კი არა, ერთნაირად ჟღერენ ადამიანებისთვის, თუ ადამიანი მოდის რომ კლასიკური სპექტაკლი ნახოს და აი ახალ სპექტაკლებზე რაღაც ხანაირად მოდის. არა, მე მივხვდი თქვენი ილუზია, იმის ილუზია, რომ შენ რაღაცა უნდა ნახო და რაღაცა ისწავლო, გრძელდება ახალ სპექტაკლებში? დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი იდგმება, ძალიან კარგი რეჟისორები არიან, მაგრამ აი მე კიდევ ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა თეატრში რომ მოდიხარ, უნდა ისწავლო. რა თქმა უნდა თეატრში რომ მოდიხარ, უნდა გაკეთილშობილდე, გაკარგდე. ხო, აბა, მაშინ აზრია. და გალამაზდე და ის უნდა დაფიქრდე, რომ რა ხდება და არა, მე აქედან რო გავალ, მე ამას აღარ გავაკეთებ. მე რაღაცებს შევცვლი ჩემ ცხოვრებაში. არა, მე ამას არ ვიზამ. ამას უნდა გეუბნებოდეს თითოეული სპექტაკლი, რომელსაც ჩვენ მაყურებელს ვაჩვენებთ და ვანახებთ. ყოფილი სპექტაკლები, რომელშიც ჩვენ აღარ გინდო და მონაწილეობა, შენ უარი გითქვია რომელიმე სპექტაკლში მონაწილეობაზე? ყოფილი ეგეთი? არა, ჯერჯერობით არ ყოფილა ეგეთი სპექტაკლი, რომელიც, მაგრამ დღეს რომ ის სპექტაკლები ან ის როლები მითხრან, ალბათ ბევრზე ვიტყოდი უარს და არაფრით არ დავთანხმდებოდი რაღაცეებზე. მაგრამ ვთვლი რომ, ну, ეს ცხოვრება, შენი გზა იყო, შენი გასასვლელი იყო. იმ მაკას ისეც უნდა ძალიანაც კარგი, იმიტომ რომ მე მაშინ ვერ მივიდოდი ამ აზრამდე. ამიტომ სინანულით აბსოლუტურად არაფერს არ ნანო. მართლა. რომ აი რატო, იმიტომ რომ აზრი არ აქვს. რა თქმა უნდა, მე ვიცი რომ ნანობ როგორ გითხრათ, ძალიან კარგი როცა ადამიანი რაღაცას ნანობს და რაღაცას, მაგრამ ის სინანული არ უნდა დარჩეს სინანულო და შენ უნდა ეს საქმეში უნდა გამოჩდეს, რომ რაღაცები შეცვალო. ხო, თორე ის აზრი არ აქვს იმ რაღაცების გამოსწორებას, რა, მაგრამ შეიძლება შენ ცხოვრებაში აი ამ ხრიდან, ამ წახნაგიდან, აი ვისწავლე რაღაცა და შეცვალე. რა შეცვალე? შენ ცხოვრებაში აი იმ სპექტაკლების და ალბათ ვისწავლე, რა იცით, უარის თქმა. აი მაინტერესებდა. კი, ვისწავლე რომ აუცილებლად უნდა ყველაფერი გააკეთო, შენი უნდა მოусვინო შენ თავს, შენ გულს და შემდგომში ისე უნდა თქვა კი ან არა. იყო ერთი სპექტაკლი, სადაც შენ უარი თქვი და მე სხვა მითამაშა და მე გული დაგწყდა, ვაიმე რა, მე რატო არ გავაკეთე ეს ყოფილი? არა, არასოდეს. არასოდეს არ ყოფილი. მაგრამ სხვას უყური ამ სპექტაკლში, ხო? კი. კი, რა თქმა უნდა. და გიფიქრია როგორ დათანხმდა? არა, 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 უბრალოდ მე უარი თქვი, არა, ბევრი სპექტაკლი ყოფილა, ბევრი არა, ალბათ ერთი ორი სპექტაკლი ყოფილა, სადაც თქვათ, რაღაცა ვერ მოხდა ჩემი არ გახდა. ჩემი თამაში, არა, მე ძალიან მინდოდა, მაგრამ არ მოხდა და მე სხვა დააკავეს და მეყო იმდენი ძალა, რომ მივედი და ჩემს მაგივრად სხვა ვნახე. და ვთვლი რომ ეს შევძელი, ეს ის ძართულია. საერთოდ რა არის მსახიობისთვის, აი მსახიობისთვის დანახვა იმ სპექტაკლში სხვა ადამიანის, რომელიც თვითონ უნდა და რო შეესრულებინა და სხვა აკეთებს ამას. და ყოველთვის რაღაცა ესეთ ფიქრები მოგდის, აი მე რო გამეკეთებინა, მე ამას ასე გავაკეთებდი. დიახ, ეხა გეტყვით. საერთოდ მე როდესაც დარბაზში მშვიდად, წყნარად ზიხარ და უყურებ შენს კოლეგას, რომელიც თამაშობს, რა თქმა უნდა, პირველი მსახიობებს და საერთოდ ალბათ ადამიანებს და განსაკუთრებით ალბათ სახიობებს აქვთ, უი მე ამას ასე გავაკეთებდი. მე და თუ უკეთეს და გონია რომ შენ რა თქმა უნდა ხე იმაზე უკეთესად რა თქმა უნდა ითამაშებდი. მაგრამ მიუხედავად იმისა რომ მე ვიცი
სცენაზე დგომა და იქ ძალიან რთულია, ყოველთვის ვარ ძალიან, როგორ გითხრათ, თანაგანცდელი და გულშემატკივარი და ყოველთვის კარგი და კეთილი მაყურებელი მისი და ყოველთვის ხედავ, რომ არ არის ესე ყოველთვის ადამიანს შეუძლია თქვას, რომ უი, მე ამას ასე გავაკეთებდი, რომელიც აუცილებლად უკეთესი იქნებოდა და მასზე კარგი ვიქნებოდი, მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, ესე არ არის, რომ დადგები, შეიძლება უარესე გააკეთო მასზე, ვიდრე ის მოცემულ მომენტში. ამიტომ ეს მომენტი, რომ მე უფრო უკეთესად წავიკითხავდი, უფრო უკეთესად გავაკეთებდი, ახლა მე რო ვიდგე, ესე ჟარგონით რო ვთქვი, დავგლიჯავდი, არ არის ეს. არა, რა თქმა უნდა, და ამიტომ ვარ ძალიან კარგი მაყურებელი. თვლი ამას, რომ მიუხედავად იმისა, რომ სუმაკა ეს მე, აი მე მოცემულ მომენტში, აი მე იმის მაგივრად, მაგრამ მაინც ვიღებ სიამოვნებას და ვაგდებ ამ მერას, ვიზამდი ამ რაღაც კრიტიკული თვალით არ უყურებ ხოლმე და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ მივიღო სიამოვნება და მე ყოველთვის ჩემს კოლეგებთან მიყვარს შესვლა, მათთან გილოცავ თქმა. Თუ ძალიან მომეწონა, კიდე უფრო მეტად საუბარი. მაგა, ნუ სპექტაკლებზე დადიხარ, მონაწილეობ და ასე შემდეგ. არ მოდის ის მომენტი, რომ ცოტა დავიღალე და უნდა დავისვენო თეატრისგან? იცით რა არის, რა თქმა უნდა, ეს დაღლა ბუნებრივი, ეხლა რო ამბობენ ხოლმე, არა, მე არ დავიღალე. მე არ ვამბობ ფიზიკურ დაღლას, აი რაღაცა პერიოდი, როცა აი ახას ვერ გავაკეთებ ვერაფერს და უნდა გავჩერდე ცოტა ხანი. კი ბატონო. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბუნებრივია, იღლები ადამიანთან მithumetes, ეხა ჩემი მდგომარეობა არის ამ შემთხვევაში მართლა პირდაპირ მნიშვნელობი დაღლა, იმიტომ რომ მე თბილისიდან ყოველ დღე აი სპექტაკლის კეთების პერიოდში მიწევს გორში სიარული და ხო წარმოიდგინე, არა, ეხლა არა, ეხლა. ხო, აი როდესაც ვაკეთებ, ამიტომ ჩვენ კიდე ძალიან ვიღლებით ყველა ის მსახიობი, რომლებიც თბილისიდან დავდივართ, აქ კიდე უფრო მეტად ფიზიკურ დაღლაზია საუბარი და რა თქმა უნდა, მე გვინდა რომ დავისვენოთ. ჯერთი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცოტა ხანი გონება დაასვენო. გამოხვიდე. ამაში, იცი, არა, მე არასოდეს არ დავიღლები თეატრი. რა თქმა უნდა, მე ვიღლები, ბუნებრივია, მაგრამ ეს მე ისევ გინდა, მე ისევ გინდა რაღაც ახალი, საინტერესო. იცით რა არის, რო გითხრათ, რომ ყველაფერში თამაში მინდა და მთავარია სცენაზე ვიდგე და არ ჩამ, არა, რა თქმა უნდა, ღირებულის, რა თქმა უნდა, რაღაც საინტერესო, რომელიც რაღაც ახალს მოგცემს, რომელიც კარგს მოგცემს და აი უკვე მივალ პერფორმანსებს. კიდე ერთი მინდა გავიგო, მაგა ყოფილა შემთხვევა, როცა შენ აი დღეს ითამაშე სპექტაკლი რაღაცა და მე კიდე წახვედი და რაღაც ფილმში ხარ მონაწილე და იქ სულ სხვა რაღაცას აკეთებ. ერთი დღის განმავლობაში ადვილია ეს გადახვიდე აკეთებით სხვა რელსებს? კი ბატონო, არა, საერთოდ არ არის ძნელი ჩემთვის, პირიქით ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრს აი სხვადასხვა წახნაგებით ვარ, აი ნახეთ, ესე იგი ყოფილა დღეში, ნახეთ, ჩავედი გორში, გავიარე რეპეტიცია, ჩამოვედი თბილისში, ჩავატარე გაკვეთილი, მე ვსწავლობ მაგისტრატურაში მეტყოლების კულტურას ბანანა ბერიკაშვილის ჯგუფში და ვარ მაგისტრი და საბოლოოდ ვიქნები პედაგოგი, ასე ვთქვათ, მეტყოლების გაკვეთილი მექნება და ნუ სხვადასხვა, ხო, ჩავუტარე გაკვეთილი, ჩავედი უკან გორი, თბილისიდან გორში, გავიარე ისევ რეპეტიცია და მერე, რა თქმა უნდა, უკან წამოვედით. მერე რაღაც ფილმში, თქვათ, მაგ როლი ძალიან კარგია პირიქით ეს. მერე ლექციებზე დავდივარ ყოველ დღე. მაგ ლექციები და ეს არის ძალიან საინტერესო. საინტერესო. ძალიან საინტერესო და ფიქრობ, რომ ამ ასაკში სწავლა ძალიან კარგია და გურჩევ ყველას, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვანაირად ისმენს, სწავლობ და გააზრებული გაქ რა გინდა? გააზრებული. კი. და აზ, ხო, აი ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ სწავლო, რომ შენ გინდა ეს განა, იმიტომ რომ სწავლა აუცილებელია და როგორც ახალგაზრდები ხო აზი არ არიან. არა, ყველა არა, მაგრამ ზოგმა არც იცის რატო სწავლოს. იმიტომ სწავლობს, რომ უნდა ისწავლოს.
კი, ასე ისე. სწავლა სწავლისთვის არ არის. აქ იცი რა, რატო სწავლა. და მაგა აი ყოფილა ისეთი შემთხვევა, აი ვინ არის შენთვის ისეთი მსახიობი, რომელსაც შენ აი გინდა განამიბაწო, აი იმის სიმაღლეზე ახვიდე ისეთი მსახიობურ. На, რა თქმა უნდა, მე ძალიან ძალიან მიყვარს ჩემი კოლეგები და რა თქმა უნდა, ძალიან ყველა იმ კოლეგას დონეზე მინდა ავიდე, ვინც აი ძალიან მოწონს ნინო კასრაძე. და გეტყვით რატომ? საოცრად გარდა იმისა, გარდა ყველაფრისა, გარდა ამ გოგოს აქვს საოცარი ტექნიკა. ტექნიკა, რომელიც ბევრ სახიობს არ აქვს საქართველოში. ემოცია აქვთ, აქვთ ყველანაირი, აი ეს განცდები, აი ეს რაღაცა. რა არის ტექნიკა მსახიობისთვის? იცით რა არის? რა არის და შენ როდესაც ახერხებ შენი თავის მართვა სცენაზე, შენი ემოციის მართვა სცენაზე, შენი ხმის, შენი თუნდაც ცრემლის, თუნდაც აი ხმა, აი რაღაცა დაი მაგრამ აი იქაც ესთეტიურად, იქაც ლამაზად, იქაც მე მიყვარს ეს ესთეტიური თეატრი მიყვარს, იმიტომ რომ და საერთოდ ყველაფერი უნდა იყოს აბსოლუტურად მაღალ დონეზე, ესთეტიურად, ლამაზად, ის ცრემლიც, ის ტირილიც, ის შენი ემოციაც ყველაფერი უნდა იყოს დოზირებული. ამის შესწავლა მე მგონი ძნელია თუ არა გაქვს ამის ნიჭი ხო? არა, შესწავლა რა თქმა უნდა შეიძლება. არა, რა თქმა უნდა შრომა, იცით, აუცილებელია ეს შრომა და ამიტომა საჭირო ეს რეპეტიციები, ამიტომა საჭირო კარგი პედაგოგები. ახლა ყველა მსახიობი შრომობს, ასე თუ ისე, მაგრამ ვარსკვლავები ყველა არ ხდებიან, არა მაგარი. კი, რა თქმა უნდა, ეს კიდე რაღაც ვარსკვლავი რო გახდე, ხო, უნდა იყო ის რაც უნდა იყო. და არავინ არ ყავდა ეგეთი ვარსკვლავი, მე მაგას მაგის. არა, როგორ არ ყავდა, რა თქმა უნდა, ვარსკვლავების მეტი რა ყავდა ჩვენ საქართველოში და რა თქმა უნდა ძალიან მომწონს მართლა. აი ისე გული მწყდება, რომ ვერ გავიცანი. ჩემთვის უსაყვარლესი, აი არ ვიცი ამ ქალთან ისეთი საოცარი კავშირი მაქვს სოფი კოჭიაურელი. აი ძალიან ძალიან გული მწყდება, რომ მე ვერ მოვახერხე ამ ადამიანთან აი რაღაც ურთიერთობა. თელისიძოცხლე გავა და ძალიან მომწონდა სოფი კოჭიაურელი, ძალიან მისი როლები, ისე, ნუ დედაშვილი, რა თქმა უნდა, ვერიკო და სოფი. სოფიკო იყო არა მარტო მსახიობი, სოფიკო იყო დიდი ადამიანი, ისეთი ფენომენია სოფიკო, რომელიც აი ეხლაც ახლიდან თავიდან რომ ნახოთ მაგისი ფილმები, მაგისი როლები თეატრებში, სულ სხვანაირად აღიქვავ. შენ თუ გახსოვს ბოლო გამოსვლა რო ქონდა სოფიკო 70 წლის რო გახდა მარჯანიშვილის თეატრში და რო წაიკითხა ეს როგორ კითხულო ლექსი და ტირო და ეს ემშვიდობებოდა ყველა და ისეთი ძლიერი იყო ამ დამშვიდობებაშიც, რომ ესე იგი დაემშვიდობა ვაშკაცურად დაემშვიდობა და ერთი წუთიცაც არ წაუტირია იმაზე, რომ ვაიმე ეს რა მემართება და სად მივდივარ. და საერთოდ ძალიან ჩემთვის არის საოცარი პირიქით არ არის ეს სიძლიერე და პირიქით ეს არის სიძლიერე, ცუდად ყოფი სოფიკოს არც ერთი დამადასტურებელი ის არ არსებობს. მე ამას ვთვლი ადამიანის დიდ სიძლიერედ, ძალიან დიდ სიძლიერედ. იმან დაგვამახსოვრა ასე თავი. ვერიკო იყო ცუდად ძალიან. რეანიმაციაში იყო და სოფიკო გააზიკი და კუთხეში და ლოცულობდა. რაცას და მივედი სოფიკო, ნოგეშინია კარგად გახდება მეთქი ვერიკო. არა ევა, მე ვლოცულობ რომ ვერიკო წავიდეს რო ქონ მეთქი და მე არ მინდა იქიდან ვერიკო სხვა ვერიკო გამოვიდეს. დიახ, ესეთი ბრწნული სიტყვები თქვა და მე მაშინ ცოტა რაღაც შევწუხდი ამ შეთან დრო რო გავიდა სხვანაირად აღიქვი ეს ყველაფერი. ვერიკო დარჩა ვერიკო, სოფიკო დარჩა სოფიკო. აი საოცარი არ ჭრილის ქვეშ არც ერთი ზამნიშო. სულ სხვადასხვანაირი ადამიანები იყვნენ და საერთოდ მაგ სახში ყოფნა ეს იყო დიდი სკოლა, დიდი ზეიმი. მე და ჩემი მეუღლე, ესე იგი 30 წელი გავატარეთ სოფიკოს სახში ყოველ დღე
და ეს იყო ჩვენთვის იმხელა ბედნიერება, რომ ალბათ ართერთ მომაკვდავთ, როგორ უნდა თქვა, ადამიანს ალბათ არ ერგება ეს და დიდი მადლობელი ვარ გოდეს ისოფიკოს ვერიკოს და საერთოდ იმ ხალხის, ვინც იქ არსებობდა და ვინც იქ იყო და აი მაგ პერიოდში ძალიან ბევრი ვარსკვლავი იყო. ხო, მაგრამ მაგათ დიდი ის გააკეთეს, რომ გახსნეს ერთი მსახიობის თეატრი. და ახლა მივდივართ პერფორმანსამდე. დიახ. იმიტომ ხატრული კითხვა არის ძალიან ძნელი. და არ ბევრი მსახიობი ამას ვერ იღებს თავის თავზე. ვერ იღებს, იმიტომ რომ შენ ხარ მარტო, გახარა სცენაზე მარტო და უნდა გადმოსცე ყველა ის ემოცია, რაც დევს ამ ლექსში, ამ სპექტაკლში და ასე შემდეგ. როგორ აიღე შენ თავზე ამხელა დატვირთვა, რატო აიღე და როგორ აიღე და გამოგივიდა ეს მაგრად, მე გაუგნებული ვიყავი, გისმენდი მარტო, შენ არა ყველას უსმენდი, მაგრამ შენ გისმენდი და მესმოდა რასაც ლაპარაკობდი იქ სცენაზე. როგორ მიხვედი აქამდე? დიახ. ესე იგი, ყოველთვის მე მყავდა მხატვრულ კითხვაში. ჩვენ ძალიან კარგი რამ მოხდა, აი პირველად მახსოვს. ეხლა უკვე არის ეს ესეთი, მაშინ პირველად შემოვიდა მხატვრული კითხვა მეოთხე კურსზე. კონდა და მოიყვანეს, ვიღაცას ყავდა მურმანჯინორია, ვიღაცას ყავდა ზინაიდა კვერეჩხაძე, ჩვენ გურამ საღარაძე. და მე მახსოვს, რომ აი ეს იყო ჩემთვის ბედნიერება, რომ ბატონი გურამი გვასწავლიდა მხატვრულ კითხვას და შემდგომში ჩვენ გავაკეთეთ მხატვრული კითხვის საღამო. და ძალიან ბევრი ვისწავლე იქ. და მიუხედავად იმისა, ძალიან ყოველთვის ძალიან მომწონდა ხმამაღლა. აი ყველა კითხულობდი ყველაფერს ბავშვობიდან. აი ძალიან პატარა ვიყავი. ხმამაღლა. სულ კითხულობდი, ამოვიღებდი ლექსებს, გაზეთებს, რაღაცა მახსოვს რაღაცა კომუნისტი გან. აი ყველანაირი ფოს ყველაფერს კითხულობდი. თან მახსოვს, რომ პაპა ჩემს ძალიან გაზეთი რომ მოვიდოდა, მაშინ ეს გაზეთები მოდიოდა პოსტალიონი, კი, ჩვენთან სოფელში და ამ გაზეთზე და მაკა ეხა წაიკითხე და ვენაცვლებოდით მე და დედაჩემ. დედაჩემ ძალიან კარგად კითხულობდა. ხოლმე და ესე ვუკითხავდით პაპას და ბაბო იცნენ საღამოს და ჩვენ ამ იმას დედაჩემ დაიღლებდა, მე მევკითხულობდი. რა საინტერესო. ხო, აი რაღაცა ესეთი და სხვათაშორის გადმოცემის უნარი, უნარი თაი პაპა მახსოვს, რომ ძალიან კარგად ყვებოდა ხოლმე და აი ეს ხატრულად ყვებოდა. ისე რომ მე მაგ აი თითქოს ომის სამულომში იყო, მე ყავდა მოჯამაგირეთ რო იდგა სადღაც თავის სოფელში და აი ესე მგონია რომ ყველაფერი აბსოლუტურად მე დავინახე და იქ ვარ მონაწილე. ისე კარგად ყვებოდა პაპაჩემ თავის ცხოვრებას და მე ეს ყველაფერი დავწერე კიდევ კაი ბავშვობაში. კი, დავწერე და მე მაგ პაპაჩემის და ბებიაჩემის ცხოვრება საკმაოდ. რატო დავწერე? როგორ მოგი რომ არ დამვიწყებოდა და რომ სულ მაგათ ისტორიები, ნუ საოცარი ისტორიებია. ეს საინტერესო. კი, და ეხლა გადავიდეთ, მოკლედ მივიდეთ იქამდე. და რა თქმა უნდა, ჩემთვის უმნიშვნელოვანესი, იცი, ამას მერე უფრო ხვდები, რამდენად რაღაცა ფაქტი შენს ცხოვრებაში მნიშვნელოვანი იყო, უმნიშვნელოვანესი თუ რაღაცა ჩეულებრივი და ხო, ყვალი არ დატოვა. ხო, რა თქმა უნდა, ყველაფერი რაღაცა ყვალს ტოვებს, ცუცაც, კარგსაც, მაგრამ ამ შემთხვევაში მოკლედ მირეკავს ჩემი მეგობარი, ჩემი ძალიან ძალიან საყვარელი ადამიანი, დღეს ის უკვე ჩემი ნათესავია, მეჯვარე. ჩემზე ასაკით უფრო დიდი დედათ მეკუთვნის, ასე ვთქვათ, ლიკატ გებუაძე და მეუბნება, რომ ცისანა ბოცვაძე დამირეკა, მეუბნება ზეინა ბოცვაძის დამ და მითხრა, რომ არის ესეთი ადამიანი мама და махалаძე და ეძებს უნდა რომ ესეთი თქვათ რაც პერფორმანს აკეთებს და უნდა წამკითხველი ხალი რომელიც აიკითხავს კარგი დიქციით ლექს და ცისანას დაურეკია ლიკასთვის და უთქავს რომ ხო არ იცი, იმიტომ რომ ლიკა ძალიან ყოს თეატრი, თეატრალია მოკლედ ეს ადამიანი. ხომ არ იცი ვინმე მსახიობი რომელიც წაიკითხოს და
კი, იმიტომ რომ ლიკას დაუჯდებოდი და სულ უკითხავდი ლექსებს და გადაცემაში უძღვნიდი ლექსებს, მე ცოტა შენიშნებსაც ვიღებდი, მაკა ნუკითხულობ ამდენ გადაცემას მიმყავს და ვხსნი ბლოკს ლექსით, ვამთავრებ ლექსით, რაღაცა მოხდება სიტყვა და მე ვიტყვი ამაზე ლექსს. მოდი ჩვენ რა უნდა ვთქვათ? აი, გრანელმა ამაზე უკეთესად თქვა და მოკლედ ძალიან ბევრ ლექსებს ვამბობდი ამ გადაცემაში, რომელიც იყო ძალიან ყოფითი და პრობლემატური და ეს მე სულ ლექსებს ვიძახ. და კიო მოკლეთო ესე მაკა შალიკაშვილი და მოკლეთ და მივედი мама ადამთან შევხვდით, მე რა თქმა უნდა სიხარულით დავთანხმდი, გადავირიე რომ აი ლექსებს წავიკითხავ რა ბედნიერი. მივდივართ мама ადამთან და არ ვიცით რა უნდა გავა. მაგრამ არ ვიცით რა უნდა. მე მგონია ეს ლექსი ჩვეულო ძალიან ისეთი ადვილი ამ რაღაცა, მაგრამ მე მივხვდი რომ წავიკითხე, მივხვდი რომ ეს არის საკმაოდ რთული. ჯერ ლექსი კითხვა ესე ჯერ უნდა გაია, რა თქმა უნდა, ყველა ლექსი უნდა გაიაზრო, ყველა ლექსი უნდა მოირგო, რაღაცა შენი გახადო და შემდეგ წაიკითხო. ნუ ხა ძალიან რთული რო თქვა, რა თქმა უნდა, და დაფიქრდე უნდა რაღაცა ყველასთვისაც გასაგებია, ესეც არ არის რომ რთულესია და ამას ყველა ვერ გაიგებს. რა თქმა უნდა, ყველა გაიგებს, ცოტა უნდა დაფიქრდეს და ჩვენ მოვახერხეთ ის რომ აი დღემდე უკვე რამდენი პერფორმანსი გავაკეთეთ უკვე. მე мама ადამს ყავს ასევე ჩემს გარდა მეორე მსახიობი ბიჭი ბახტან გახალაძე, რომელიც არის მოზარდ ვაყურებელთა თეატრის მსახიობი და აი ძალიან ბევრმა ადამიანმა კი წაიკითხა, შეიძინა წიგნი, წაიკითხა ლექსი, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კითხველს და უფრო კიდე მეტად გაიგო, როდესაც თვითონ წაიკითხა. არა, როდესაც მოისმინა. კითხველისგან, ანუ ჩვენგან, როდესაც მოისმინა, კიდე უფრო მეტად მიხვდა ლექსის არს, აზრს და მნიშვნელობას და რა თქმა უნდა, ამიტომ ეს პერფორმანსები არის ძალიან მნიშვნელოვანი და мама ადამა უკვე ძალიან აქტიურად დაიწყო კეთება. ჩვენ გქონდა ძალიან თითქმის და აი კიდე მინდა ერთი რამ თქვა, რომ ძალიან ბევრ თეატრში, სადაც ვერ მოვახერხე, ну რა თქმა უნდა, ყველგან ყველა თეატრში მსახიობი ვერ ითამაშებს, მე დავდექი мама ადამის პერფორმანსით და თითქმის ყველა თეატრში, ეხა ბოლოს გქონდა რუსთაველის თეატრში, ჩემთვის უსაყვარლეს თეატრში და ძალიან პატივსაცემ თეატრში საღამო დაზე თქვენ ბრძანდებოდით. მანკა, აი რეი განსხვავდება мама ადამის ლექსები სხვა ლექსებისგან? ხო არ არის ესეთი ადვილი ან დამახსოვრება მაგისით, რაღაც სხვანაირი ფილოსოფია, სხვანაირი სტილით დაწერილია, ხო? აი როგორ აიღეს ლექსი, როგორ მიიღე? იმიტომ რომ ჯერ დამახსოვრება გინდა, იმიტომ რთულად დაწერილი ლექსებია. და როგორ გააკეთეს ყველაფერი? წლების წინ, როდესაც აი ვახსენეთ რომ мамოს შევხვდი და მის ლექსებს გავეცანი, მართლაც ვიფიქრე რომ ვაიმე რა რთულია დედა ამას. ალბათ ვერასოდეს ცხოვრებაში ვერ დავიმახსოვრებ, ამიტომ ყოველთვის უნდა ვიკითხო, მაგრამ რაღაცა წლების შემდეგ და დღეს უკვე საერთოდ არ მიჭირს და მინდა გითხრათ რომ ეს ჩემთვის აბსოლუტურად აი რო ამბობენ რთულია, მეც თქვი და არ არის საერთოდ არ არის რთული. აი საერთოდ აი ნახეთ მე შემიძლია აი ასე ვთქვათ წავიკითხო მისი ლექსი, რომელიც აი არ ვიცი ხა ამაში რთული რა არის. ევრი მაგ ჩანიშნული ციცინათელები იცინოდნენ, ხან თვალს ჩამიკრავდნენ, ხატი პეპელები ხარხარებდნენ, გულს კი არ მიკლავდნენ, ბნელი ღამურები ბარბაცებდნენ, თან თავს მაბეზრებდნენ, ბუდა კიოტები გაკიოდნენ, თვალებს აკვესებდნენ. ღამე რამე იყო დღენათევი, კუნა პეტდებოდა, ძილი აღარ იყო, სისხლიც თურმე ვგრძნობდი, ბერდებოდა,
ბზარებ გადარჩენილ ჭურქვევრებში ღვინო ძელგდებოდა, მხოლოდ სიყვარული სიყვარულით არაბერდებოდა. ნაბრძოლ სინანული დამრჩენოდა, ფერად გავიკვლევდო თავი ცოდვისათვის, ეგებ მხსნელო აღარ გავიმეტო. ციცინათელებმა გამინათონ ორღობეებიცა, მზე გაზაფხულებმა გამამხნევონ ოდოშხერებითა. ხო, მე ცოტა ცრემლებით წამომივიდა, იმიტომ ისე წაიკითხე, მაგარ წარმოვიდგინე სად იყავი და როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი. ბევრი ახალი სიტყვები აქვს მამა ადამს. კი, საკმაოდ. არ არის გამოგონილი, ალბათ იყო სადღაც და დაეწერა, თვითონ დაეწერა და მე თუ ეს სიტყვები ცალკე თქვი, შეიძლება ვერც გაიგო ადამიანმა რას ნიშნავს, მაგრამ ლექსში ეს სიტყვები უკვე იკითხება და შეიძლება გაიაზრო თუ რას ნიშნავს. კი, ალბათ აი მამა ადამს ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, ის თულად თული თანწყობა არის ძალიან მის ისეთ წარმოსათქმელად, თორე თული აზრის გასაგებად არ არის. შეიძლება წარმოთქმა აი მაგრამ რა თქმა უნდა ეს გასაგება ძალიანაც ადვილია და თუ შენ ოდნავ მაინც რაღაცა გაქვს, ვთქვათ, შეგრძნება, გაგება, აზრი, ამის გაგება ძალიან ადვილია. თორე წარმოთქმა არის ცოტა ესეთი რანაირი მსმენელისთვის არის განკუთვნილი ასეთი პერფორმანსები, ყველა ამას ვერ აღიქვავს. ხო, სწორია. აი რანაირი მსმენელი უნდა იყოს, რომელსაც უყვარს თეატრი, ლექსი, თუ ეს თუ ვისაც უყვარს მამა ადამ სიტყვა კაზმული მწერლობა, ვისაც უყვარს ლიტერატურა, ვისაც უყვარს ქართული სიტყვა, ან მოენატრა, ან უნდა რომ გაიხსენოს, ყველა ის ადამიანს, ვისაც აქვს ნოსტალგია, რომ და ფიქრობს, რომ ვაიმე რაღაცები დაიკარგა, აღარ არის, არის და ეს ყველაფერი არის იმ საღამოებში, იმ პერფორმანსებში, მამა ადამის თითოეულ გამოსვლაში, მამა ადამის სადაც არ უნდა იყოს იქ გამოსვლაში, ტაძარში, სადაც ქადაგებს, სადაც საუბრობს ნებისმიერ გადაცემაში, თავის სტუდენტებთან, სადაც ლექციას კითხულობს და ჩვენ ასე ვთქვათ, ვართ მისი როგორ ვთქვა, გამავრცელებლები და ჩვენ მე ყველანაირად ვცდილობ, რომ ვიყო მისი ასე ვთქვათ ღირსეული წარმომადგენელი, მისი ასე ვთქვათ ლექსების მიმტანი, მისი სიტყვის მიმტანი მსმენელამდე, მაყურებლებამდე და რა ვიცი, ასე ვთქვათ მისი ღირსეული შთამომავალი პოეზიაში, პროზაში და ეხლა გამოსცა არაჩვეულებრივი წიგნი, ეს ლექსების წიგნები, რა თქმა უნდა, აქვს მამა ადამს, მაგრამ ეხლა იმიტომ რომ სახლია შენი მოთხრობების კრებულია, გადასარევის აქვს, იმიტომ რომ სახლია შენ, იმიტომ რომ სახლია შენ, იმიტომ ესეთი ეს არის წიგნის დასახელება, მაგრამ რამხელა ფილოსოფია ამაში არა, იმიტომ რომ სახლია შენი. იმიტომ რომ ეს რატომ ხო სხვა, იმიტომ რომ პირდაპირ გვიპასუხა, რომ აი იმიტომ რომ, იმიტომ უნდა, იმიტომ რომ რომელი ლექსი მოგეწონა უფრო? არა, მოგეწონა კი არა, აი რომელი უფრო უცბად გახდა შენი? ძალიან ბევრი ლექსია, რომელიც ძალიან გახდა ჩემი. ეს არის ჩემი უსაყვარლესი ლექსი, რომელიც პირველად წავიკითხე და ძალიან მიყვარს. სათოვლიები ქვია ამ ლექს. სათოვლიები მოასწავებენ თოვს, ეს თოლიები მომაგონებენ ომს, ნახტ სინამდვილეს ცრუ სიზმარივით თმობს და ეფერება ანას ლექსების ტომს. გაურკვეველზე კაცი რაღაცას ბჭობს, ყავლი გაუა, პეცსაც დაუთმობს ოფს, მეთანახრება ახარვის ვეტყვი ჰოს, ვეღარ უყურებს ნაცეცხლარიდან ბოლს, მწვანე ტბის თავზე ცა თოლიებით თოვს, მონატრებული ცოლს საბაასოდ ხმობს, უწვდის ყვავილს
და შიშველ დარცხვენი რტოს მოასწავებენ სათოვლიები თოვს. მაგარია мама ადამი და მაგარია მაკა. და აი ახლა კიდე მინდა რომ აი აქ არის ჩემთვის ეს ლექსი არის ასწაული, მე ძალიან მომეწონა და მე ვთხარი мама ადამ ეს ლექსი ძალიან მომწონს თქო და აი აქ ჩემთვის არის ყველა ის ქალბატონი მე ამ ლექს იმედია мама ადამი მაპატიებს ხო და აი ყველა ქალს უძღვნი, აი ვინც ვახსენეთ თქვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში უძღვნი. აი რატომღაც პირველ რიგში წავიკითხე, მონასტერში წავიკითხე ეს ლექსი ხმამაღლა და დედა თამარი იჩდა იღუმენია და აი რატომღაც იღუმენია დედა თამარს სუფიქრობდი მასზე. ეხლა აი სოფიკო, ვერიკო, ცესილია, ყველა ის ადამიანები, აი ის ქალები, მაგარი სასწაული ქალები, რომლებიც და საერთოდ ქალებს მინდა მიუძღვნა ჩემგან პირადად აი ეს мама ადამის აი ეს ლექსი, რომელსაც ქვია თამადა. ჭურის თავებზე მიუსხდებით ბჟოლის ქვეშ სუფრას. ალადასტურმა დაგვიორთქლა ურშიმო სურა. მთვარე ღრუბლებში გარინდული მდორიოდ ცურავს. სტუმრის ნატრული თხას უყეფავს ბოსელთან მურა. ქალმა დაზვერა პურმარილის სიპეწე პარვით. სუფრის ბოლოში ოდის მხარეს ჩამოჯდა კრძალვით და სადღე გრძელო ისეთი თქვა დაქტოვა სახტად. სუფრასთან ტრიალს ანიშნებდა გოგოებს კაცრად. გვაჭინჭილავა, ჯიხვის ყანწის გვიჩვენა ბრალი, საპოვნელაში სიმღერაში დავიწვით მთრალნი. ტოლუმბაშობა ქალსაც თურმე შეშვენის ნახტად. ბაბუ მას ისე სცემდა თაყვანს. არა თამამად სოფიკო წარმოვიდგინე ახლა ამ ლექსის წაკითხვის დროს. მაკა, ჩვენ დრო იწურება უკვე, ძალიან ცოტა დაგჭირდა დრო, სადღაც 2:00 და რა გინდა შენ აი ესეთი თქვა, რომ ჩვენ мама ურებელმა გაითვალისწინოს, რა წაიკითხოს, სადმ წავიდეს, რა სპექტაკლი ნახოს და რა გინდა შენ საერთოდ? ის სადმ საითმიდი ხარ მაკა? ახლა მე ვიტყვი ერთ რაღაცას. ესე უცებ ლექს, ეს ჩემ საყვარელი ლექსია და მინდა ერთი რამ თქვა. რომ რა თქმა უნდა იარონ სპექტაკლებზე, რა თქმა უნდა ნახონ სპექტაკლები, რა თქმა უნდა დადგან ჯერ სპექტაკლები, კარგი სპექტაკლები. რომ იაროს ხალხ, რომ იაროს ხალხმა. არ არის ეს სამშობლოს სიყვარული, კარგი ქალობა, პატიოსნება, ა შვილის სიყვარული, მეგობრის არღალატი, ეს ყველაფერი შემოიღონ ისევ მოდაში. ეს ძალიან მინდა რომ ეს ყველაფერი კარგადაც თქვი, მაგრამ შემოიღონ ისევ მოდაში. ძალიან შემოიღონ მოდაში, ეს არ ტეხავს, ეს არ არის სირცხვილი. რაღაცეები დღეს თითქოს სხვანაირად გრძნობ ამას, რაღაცა სიტყვი გულით, სულით, მთელი შენი აი რაღა და დაგცინებს ვიღაცა, ვიღაცა გაიცინებს. რაზე სიყვარულზე შეიძლება გაიცინო, ერთგულებაზე შეიძლება და გაიცინო. აი მე არ ვიცი, ამიტომ ეს მინდა რომ იმ ადამიანებმა, ჩვენ ვართ შემსრულებლები, ჩვენ რა ვქნათ, რასაც გვეტყვიან, მაგრამ რასაც გვეტყვიან, ამიტომ თქვი უარის თქმა ვისწავლეთ, იმიტომ არ შეიძლება რაღაცაზე უნდა ვთქვა თუ არის და ყველა რო უარს იტყვის და იმიტომ არ ითამაშებს რომ და იმიტომ არ იტყვის და იმიტომ არ გააკეთებს რომ უნდა გააკეთოს და იმან ესე თქვა, იქიდან მოდის ყველაფერი. ამიტომ მე მომწონს мама ადამის რეჟისურა, ესე რო თქვა,
ანუ მისი ის რასაც მაკეთებინებს მე, მე მსახიობია, მე ვაკეთებ. ხო, მე ვასრულებ, მაგრამ მე მომწონს იმის შესრულება, იმის თქმა, იმის გაჟღერება, რასაც ის თავაზობს მე ამ შემთხვევაში, რასაც ის მავალებს ბჭყალებში მე. ამიტომ სულ ვიღაცა გაგიჟდა, ვიღაცა გადაირია, ვიღაცა ბოროტი, ვიღაცა შეშლება, ვიღაცა ეს არ დამთავრდა ამ ქვეყანაში, ვიღაცა. და ამ დროს ცოტა შენ ხო არა? ცოტა საკუთარ ხო, საკუთარ თავს. და ამიტომ მინდა დავასრულო და ძალიან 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 მოკლე და თქვენ ის мама ადამს აქ ძალიან დიდი გრძელი ცოტა პროზაული ასე ვთქვათ რა ლექსი, მაგრამ აქვს ერთი ძალიან პატარა ლექსი და მინდა ამითი ჩემი მთელი სათქმელი ვუთხრა ასე ვთქვათ ჩვენს მსმენელს, ჩვენ არაჩეულებრივ მსმენელს და თქვენ. ვინც ახკლავს ბრალი მას ავასაკს, თორემ რა ბერს მოკლულს განაცარცს, ერს ჯვარცმულს ტანჯულს ღვთის გზასამდგარს, ბრალი მას ბრმა როა დაკლავს და კაცს ახკლავს, ბრალი მას და ბრალი ჩვენ თუ ამას ყველაფერს ვაკეთებ, თორე ვის რა? თუ რამე კარგს ვაკეთებთ ჩვენთვის, ცუდს ისევ ჩვენთვის. ვიყოთ კეთილები, ვაკეთოთ კარგი საქმეები და ცოტა მოვიგონოთ ის ადამიანები, რომლებმაც შექმნეს საქართველო, რომლებმაც შექმნეს საქართველოში თეატრალური კულტურა, მსახიობური კულტურა, მწერლური კულტურა და ასე შემდეგ. და არ მოვიგონოთ არიან და დავაფასოთ. დავაგრძელოთ. არიან. და არიან. ჩვენ სუვიგონებთ და სუვიგონებთ რაღაც. აი ქართველი სუდგას და აი იყო, რო იყო. მართალი ხარ, მაგაგეთ ახლა. არის დღესაც, აი რაც წავიკითხეთ, რაცაც ვისაუბრეთ. ეს დღეს არის, დღეს ხდება. ეს დღეს არის, ეს წიგნი, ეს პერფორმანსი დღეს იმართება. მართავთ, ვაპირებთ, კიდევ მეს ვაპირებთ და რამდენია ასეთი, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, მაგა. ძალიან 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 მე სიამოვნა თქვენთან აი ესეთი გადაცემის გაკეთება, იმიტომ რომ მე თვითონ დავჭი ძალიან კმაყოფილი, ცოტა არარეალურ სამყაროში გადავარდი და ეს მომეწონა, ეს ყველაფერი ჩემში ძის ესეთი რაღაც გადასვლები აქეთიქით. და მადლობა მაგ, ალბათ კიდევ ბევრი პერფორმანსები გექნება, ბევრი ახალი როლები და ახალი ფილმები გისურვებ წარმატებებს და დიდი მადლობა რომ არსებობ და დიდი მადლობა რომ ასეთ გზას ადგიხარ. არ არის ბევრი ესეთი მსახიობები რომლებიც დაადგებიან ასეთ გზას. წარმატებები, შენ გაამართლე ჩემი გადაცემის სახელი, მრავალ წახნაგოვანი ადამიანი ხარ და წარმატებები. ეს იყო წახნაგები ევა ბაბალაშვილთან, ჩემი სტუმარი იყო გადასარევი პიროვნება მაგაშა ალიკაშვილი. დიდი მადლობა.